ვლადიმერ პუტინმა სტამბოლში გააკეთა. პროექტის ხელშეშლისთვის კი ევროკავშირი გააკრიტიკა. Позиция Еврокомиссии была неконструктивной. ევროკომისიის პოზიცია არაკონსტრუქციული იყო. ხელშეწყობის ნაცვლად დაბრკოლებებს გვიქმნიდნენ. ნუ ევროპას თუ არ უნდა ეს პროექტი, ნუ მაშინ. Ну, значит, ეს კი 2012 წლის დეკემბერია, გაზსადენის პომპეზური პრეზენტაცია. Мы сегодня приступаем к практической დღეს ვიწყებთ ერთ-ერთი უმსხვილესი ინფრასტრუქტურული პროექტის პრაქტიკულ განხორციელებას. მოსკოვში ამტკიცებენ, რომ სამხრეთის ნაკადის ჩაშლის გამო მხოლოდ ბულგარეთი და ევროკავშირი დაზარალდებიან. Будешь, мы найдем другие формы. ჩვენ მოძებნით სხვა ფორმებს, რომ ჩვენი გეგმები განვახორციელოთ. ნეგატიურ შედეგებზე კი ისინი უნდა დაფიქრდნენ, ვინც ეს პროექტი შეიძლება ითქვას დაასამარა. Регионы. საკუთარი ქვეყნის და ევროკავშირის პოზიცია დღეს ბულგარეთის პრეზიდენტმა დაიცვა. Русия, ако се съобрази რუსეთი რომ თანახმა ყოფილიყო გაზსადენი ევროპულ სამართალთან შესაბამისად აეშენებინა, არა მგონია ვინმე პროექტის წინააღმდეგ გამოსულიყო. რუსეთი, თურქეთი, საბერძნეთი. ამ მარშრუტის ამოქმედებამ შესაძლოა ზიანი სამხრეთ დერეფანს მიაყენოს, ანუ აზერბაიჯანს და საქართველოს. ასეთია ექსპერტ ლიანა ჯერვალიძის პოზიცია. ჩვენ ამ შემთხვევაში 2028 წლებამდე დაახლოებით ვლაპარაკობთ მხოლოდ 10 მილიარდ აზერბაიჯანულ გაზზე, რომელიც საბერძნეთში შევა. და რუსეთი და თურქეთი ლაპარაკობენ 60 მილიარდზე. ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომელი ქსელი იქნება უფრო მნიშვნელოვანი. ექსპერტთა ნაწილი კი მიიჩნევს, რომ რუსეთი მასშტაბური ენერგოპროექტების განსახორციელებლად თანხას ვერ მოიძიებს. ეს არის მცდელობა მოხდეს პრევენციული ღონისძიებები იმისათვის, რომ სამომავლოდ შემცირდეს ცენტრალური აზიის როლი სამხრეთ დერეფნის განვითარების თვალსაზრისით და რუსეთმა შეინარჩუნოს თავისი მონოპოლისტური პოზიცია. დამატებითი გაზის შეთავაზების პარალელურად რუსეთი თურქეთს ბუნებრივ აირზე ფასდაკლებას პირდება. უკვე 1 იანვრიდან ანკარასთვის ფასი 6%-ით შემცირდება. რა გელით დღეს ცეკვავენ ვარსკვლავებში, ამას რეკლამის შემდეგ გაიგებთ. მორიგი შეხვედრა ან საუკეთესო საღამო. არაღი ზელენაია მარკა. დრო გადის, ჩვენ არ ვიცვლებით. საქართველოს ფოსტა სრულყოფილ, სწრაფ, სანდო და ხელმისაწვდომ მომსახურებას ქმნის. შეგიძლიათ გაგზავნოთ ღია ბარათები და მარტივი წერილები საფოსტო ყუთების საშუალებით. ისარგებლოთ ამანათის გაგზავნის სტანდარტული და სწრაფი მომსახურებით, იქ ირაოთ პირადი ყუთი სერვის ცენტრში. სიახლე, საქართველოს ფოსტის სერვისებს დაემატება ახალი პროდუქტები. ავია, სწრაფი გზავნილი საქართველოდან და მალეო, ონლაინ შოპინგი მალეო.გ-ის ვებგვერდის საშუალებით. საქართველოს ფოსტა. გახადე ურთიერთობა ხელშესახები. გეცნობათ არა? სწორედ ამიტომ დროულად შეცვალეთ აკუმულატორი და ანტიფრიზი და მოამზადეთ თქვენი ავტომობილი ზამთრისთვის თეგეტა მოტორში. აგრო და ბიზნესზე სხი თქვენზე მორგებული პირობით. კრედიტ პლუს ჯორჯია. ჩვენ ვაფინანსებთ თქვენს წარმატებას. თანამედროვე სამყაროში წარმატება მუდმივი ძინსვლაა. სწორ დროს, საჭირო ადგილას გააკეთე სწორი არჩევანი. Camry, თანამედროვე სრულყოფილება. Toyota. Always a better way. დილას ყველა ერთად ვიკრიბებით სამზარეულოში. მამიკო განსაკუთრებულ საუზმეს ამზადებს. დედიკო ცარ ბუტერბროდებს აკეთებს. მე კი მსოფლიოში ყველაზე მხიარული ფაფა მაქვს. კარაქი პრეზიდენტი უყურეთ ცხოვრებას მადიანად. კარგია. მართლა კარგია. არაღი უშბა, სიამოვნება სწორ არჩევანშია. როდესაც რაღაც მომწონს, აუცილებლად ვურჩევ მეგობრებს. პანტენ ელექსირი ის არ ბილებს და გლუვს ხდის ჩემს თმას. გამოაცოცხლეთ თქვენი თმა არგანის ზეთის შემცველი პანტენ ელექსირით. ჩვენ გაგაოცებთ. დეკემბერში Chevrolet Captiva მაქსიმალური კომპლექტაცია 5750 დოლარიანი ფასდაკლებით. ინფორმაციისთვის მიმართეთ Chevrolet წარმომადგენლობას საქართველოში. გაზის გამათბობელი ვაგნერი. თვეში 15 ლარი. ნუ გადაიხდი ზედმეტს. ტექნობუმი. გააკეთე მეტი, ვიდრე გსურს. ახალი პლანშეტი Lenovo Yoga ტაბლეტი. Lenovo მათთვის, ვინც მოქმედებს. შუახნის ასაკს რომ მიაღწევ, შესაძლოა რაღაც პრობლემები გაგიჩნდეს. ჩემს მანქანას მექანიზმის გაწმენდა სჭირდება. მე პროსტამოლი. შარდის პრობლემები გაქვთ? პროსტამოლ უნო. ეფექტური პრეპარატი ორმაგი მოქმედებით აფერხებს პროსტატის ზრდას და აწესრიგებს შარდვას. პროსტამოლი პრეპარატი მამაკაცებისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სუპერმარკეტების ქსელი სმარტი 6 დეკემბერს საკუთარ იუბილეს 15%-იანი ფასდაკლებით აღნიშნავს. ეწვიეთ 6 დეკემბერს, შაბათს სმარტის ნებისმიერ სუპერმარკეტს და ისარგებლეთ 15%-იანი ფასდაკლებით 20,000 პროდუქტზე. ერთად აღვნიშნოთ სმარტის 4 წლის იუბილე. ეს არის ქრონიკა 8-ზე. დღეს სამშაბათია და ალბათ ხვდებით, რომ მოცეკვავე ვარსკვლავების დროც მოდის. თანაც მეგა შოუსთვის უკვე გადამწყვეტი ფაზა დგება. პროექტის დატოვება ჩვეულებისამებრ კიდევ ერთ წყვილს მოუწევს, რის შემდეგაც კონკურსში 10 მონაწილე დარჩება. ცეკვავენ ვარსკვლავებში დღეს მსოფლიო ჰიტები ეჟღერნება. მოცეკვავეებს კი მოუწევთ ამ ჰიტების შესაბამისი პლასტიკით გადმოცემა. შოუს დაწყებამდე მოდით შევიხედოთ ცეკვავენ ვარსკვლავების სტუდიაში, სადაც ვარსკვლავები ჯერ კიდევ სამზადისში არიან. მოგესალმებით, დღეს მართლაც განსხვავებული ტურია. შოუში დარჩენილ 6 მოცეკვავე წყვილს არა მარტო საკუთარ მეწყვილესთან, არამედ გუნდთან ერთად მოუწევს საცეკვავე ნომრის შესრულება. თუ როგორ მოემზადა დღევანდელი შოუსთვის მარიამ როინიშვილი ახლა თავად გვეტყვის. მარიამ, ორი საკონკურსო ნომრის მომზადება ალბათ რთულია დღევანდელი საკონკურსო დღე, რას იტყვი? მოგესალმებით, გეთანხმებით, ნამდვილად რთული იყო ჩვენთვის. თან ეს რაღაც პირველი მცდელობა არის ეს ცეკვები, რასაც დღეს იხილავს მაყურებელი და რა თქმა უნდა არ დავიშურეთ არც ერთ ცეკვაზე ენერგია, რომ ეს ყველა გამოსულიყო კარგი. ჩვენი ნომერი ინდივიდუალური, რომელიც პირველად წარდგება, ეს არის ტანგო, ძალიან გვინდოდა ეს ცეკვა, რა ვიცი, ვფიქრობ, რომ საინტერესო ტანგო დავდგით და გამოვა ისე ალბათ როგორც საჭიროა. ვნახოთ. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ლევანი მყავს გვერდით, იმიტომ რომ არა ლევანი, არაფერი არ გამომივიდოდა ზუსტად ვიცი და ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის შენ პირობ. მადლობა რომ ამას ამბობს. ერთი ორად კიდე მემატება პასუხისმგებლობა, რომ კიდევ კარგი პარტნიორობა გავწიო მომავალში. ასე რომ დაუმესიჯეთ მარიამს და ლევანს, თქვენ ფავორიტ წყვილებს. დღეს შოუს დაწყებისთანავე გეტყვით, გაგიმხელთ იმას, რომ ძალიან დიდი სიურპრიზი გელოდებათ ანსამბლ სუხიშვილებთან ერთად, ასე რომ დარჩით იმედზე. ასე რომ არ გამოტოვოთ 22 საათზე მეგა შოუ, მანამდე კი გაიგეთ ხვალინდელი ამბების პროგნოზი. ასეთი იყო 2 დეკემბრის მოვლენათა ქრონიკა, მე ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. მოლოდინის ნაწილია მოგზაურობის. მოგზაურობა სხვა ადამიანებთან, შენთან და შენს ნაპირებთან. სერიალის სპონსორია ჩაი გრინფილდი. ჩაი გრინფილდი, შინაგანი ჰარმონია. არ გაუშვათ შანსი შეიძინოთ ტექნიკა საუკეთესო პირობებით ელექტრონიკაში. ინდეზიტის 7 კილოგრამიანი სარეცხი მანქანა 759 ლარად და ინდეზიტის გაზქურა 444 ლარად. ელექტრონიკა, სერიალის სპონსორი. აბეჯის ახალი კოლექცია და საუკეთესო საახალწლო შეთავაზება ემბავუდისგან. ემბავუდი, სერიალის სპონსორი. სერიალის სპონსორია ფლავამედი. ფლავამედის შუშხუნა ტაბლეტები ორმაგი მოქმედებით ათხიერებს ნახველს და ხელს უწყობს მის გამოდევნას. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სერიალის სპონსორია კრედიტონ ჯი. მარტივი ონლაინ სესხი 1000 ლარამდე საკრედიტო ისტორიის გადამოწმებისა და ერთი თეთრის გადმორიცხვის გარეშე. კრედიტონ ჯი. ჩვენ ვხდით ფულს ხელმისაწვდომს.